საქართველოს ქართული ღვინოდა მსოფლიო ეს უწყვეტი ჯაჭვია რომელსაც ახალი გზები სჭირდება ბაზრები და გადაწყვეტილებები ამიტომაც ყოველ წელს ექსპო ჯორჯია საერთაშორისო ღვინის მაგისტრებს და ექსპერტებს უყურის თავს ქართული ღვინის დასაგემოვნებლად შესადარებლად და საუკეთესოების შორის საუკეთესოების გამოსავლენად გამონაკლისი არც წლევანდელი წელია კონკურსი გუშინ დაიწყო და დღეს გრძელდება თუმცა ღვინის კვირეული ამით არ დასრულდება რადგან ამავე დროს ღვინის და ალკოჰოლური სასმელების რიგით მე-12 საერთაშორისო გამოფენაც უნდა გაიხსნას რა კრიტერიუმებით ფასდება ქართული ღვინო და ღონისძიებებია დაგეგმილი საგამოფენო ცენტრში დეტალები შეგვიძლია მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახოთ თავს მსოფლიოს გავაგებინეთ მგონი რომ ქართული ღვინის ფესვები უძლიერესი და თანაც ძალიან ძველია რომ ის სათავეს უხსოვარი პერიოდიდან ისტორიის სათავიდან იღებს ხოლო ქვევრის საქართველოს სიმბოლოა თუმცა ამაზე კიდევ ძალიან ბევრს ვილაპარაკებთ განსაკუთრებით მიმდინარე კვირაში რადგან ექსპო ჯორჯია ჯერ ღვინის საერთაშორისო კონკურსს შემდეგ კი გამოფენას მასპინძლობს საქართველოს კარგად არიცნობს, მაგრამ უყვარს, რადგან მის მიწაზე ის ვენახი იზრდება, რომლითაც ღვინო იწურება. სასმელი, რომლის ერთი წვეთით საკმარისია, რომ გაიცნონ და სათანადოდ შეიყვარონ ქართული ერი, გენი და ქვეყანა. თეთრი და წითელი, მშრალი, ნახევრად ტკბილი, როზე, ქვევრის თეთრი, ქვევრის წითელი. გაგრძელება უსასრულოდ შეიძლება, ეს კი ქართული ღვინის მრავალფეროვნებაზე მეტყველებს. ამიტომაც საჭირო ხდება საუკეთესოებს შორის საუკეთესოს გამოვლენა. ამის გამო წელიწადში ერთხელ მსოფლიო დონის ღვინის მაგისტრები საქართველოში იკრიბებიან და ადგილობრივ ღვინოს ამოწმებენ, როგორც ფიზიკოსები უწოდებენ გიბს მარანიონის ეფექტზე. თუ როგორ იცვლება სითხის ზედაპირული დაჭიმულობა მისი ქიმიური შემადგენლობის მიხედვით. ეს დიაგნოსტიკური მეთოდია. თუ ღვინის პატარა წვეთები ჭიქას შიგნიდან ეკვრის, ნიშნავს, რომ ღვინო მშრალია და მას სპირტის მაღალი შემცველობა აქვს. თუ კი ღვინის წვეთები ნელად ჩამოდის მინის ზედაპირზე, ის უფრო მოტკბოა და ნაკლებ ალკოჰოლს შეიცავს. საქმის მცოდნეები ამგვარ სუსტ ნაკადს ღვინის ცრემლებს უწოდებენ. ქართულ ღვინოებში ყველაზე მეტად მისი მრავალფეროვნება და უნიკალურობა მომწონს. დავუყურებ მას არა როგორც სასმელს, არამედ როგორც ქვეყნის კულტურას, ისტორიასა და ტრადიციას, რომელიც ძალიან ბევრ წელს ითვლის. ყველა სახეობა მიყვარს, თუმცა მაინც გამოვარჩევ ქისსა და საფერავს, რომლებიც აუცილებლად მსოფლიომ უნდა გაიცნოს, რადგან მათ უდიდესი პოტენციალი აქვთ გაუწიონ კონკურენცია სხვა წამყვანი ქვეყნების მიერ წარმოებულ ღვინოებს. ყველაფერი მნიშვნელოვანია: სუნი, ფერი, ვიზუალი, გემოვნური თვისებები, არომატი და მისი შემადგენლობა. ამ ელემენტების სინთეზით კი საბოლოოდ საუკეთესო ღვინო იკვეთება. სათქმელად მარტივია, თუმცა რეალურად ღვინის მაგისტრებს 91 კომპანიის 307 ნიმუშის დაგემოვნება. მათი ობიექტურად შეფასება და გამორჩევა უწევთ. რაც შეეხება ჯილდოს, ღვინის საერთაშორისო კონკურსზე გამარჯვებულებს ოქროს, ვერცხლისა და ბრინჯაოს მედლები ჟიურის ფავორიტს კი ტროფი გადაეცემა. ჯიური შედგება ძირითადად უცხოელი ღვინის ექსპერტებით. ყავს 8 ჟიურის წევრი, აქედან არის 3 ქართველი ღვინის ექსპერტი. ჟიურის თავმჯდომარეობს ბრიტანელი ღვინის ექსპერტი და ღვინის მაგისტრი ტიმ ატკინი. წარდგენილი არის 91 კომპანიის 307 ნიმუში, სულ არის 7 კატეგორია. ღვინოები ფასდება ინდივიდუალურად, ისინი ერთმანეთს არ ეჯიბრებიან. გამარჯვებული 13 ივნისს ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების რიგით მე-12 საერთაშორისო ფესტივალზე გამოვლინდება, რომელიც ამავე დღეს იხსნება და 15 ივნისამდე გაგრძელდება. ასე რომ ჩაინიშნეთ, დედაქალაქში ღვინის კვირეული დაიწყო.